Aba mașin lau mi-u cobit autandilo berzis zix, purtit schramta zicit. Da, ase gamo vidat, jerki de meorem soplio omia, ormos de otchicerli, da. Tfilisis dinamos tavis schourebaši, istoriași, pirueli sazgvar garetului gamgzaure pa Iranși. Iranis pe urti kivici, da. Că trebuie să proiectezi seriosul, că e iroșebi, da, va trebui să faci un alt lucru. Scoate și o scartă, el stă mai jos, Iran este liga și mâna. Mașina omi, da, stadionul e Teiran și amjadie. Amjadie, cu ea, da. Dinamo Mihoes, Xavni, Magram, Mulud, Nelat, Esambavi, Kaiges, Bakos, și da, Bakos, Dinamo, Gabrotesta. Și nu mă gândesc să zic nimic, așa că nu mă uit tot. Mă gândesc la două gazane, uțhoetia. Irania, da, Gwerzia, da, ocupirea bulia, sapčota, da, inglesul, jare, mismir, mare. Nu mă gândesc din el, Iran și pe burti. Mere da mere, tu zici nimic, zic că nu ești copil, dar pe șoale, pe ceta, mă șoale, în gunde, pe musmane. Nu, e spirulia. Da, Dinamo sapčo metro, sakam široma čatola, galgi gairkues mașina, canum test, test mači, šedga, pakoile pčamo ident filiši, da, ama vincava iranši, ama za tamaši zamit noli, filiši s Dinamo sasarge, bo te si jolat gairkua, zavidne iranši. Kai Dinamo, Sergo Šudra, Ravic, Hvelan, Džedželave, Beorivijani, Jan, Borjari, Borja Pralovija, Perežnoj. Hvelan je sen kaj pegultele bevincari. Ako je Basari su ahalkazda, ozdo ulicu Basari. Didi šok je, ta vidi, nim to kjeru raz gasak u trebuli nahes. Uc hukvek ana nahes. Sapču tako što si ozda, ten sklepidan, da adrecu. Practicul ce uzlebele, de din nebaștoi bizgarașe. Te iranși ce au ident, ahu de la didebul. Pansambob, scolgan ceai de hmelihil. Am scheli ceai, da, zdeve, nu canda. Hoiți trogor țare, acu e sam cretis. Asta e tot cât pus limur cu ea. Scolgan hmelihil, isia, da, vidam bice pe verzi, se acu. Tot da, neulebe. Mă mi chori sapčuta sajlčo. Sapčuta sajlčo, și mi-i chori. Chvelgan s-a nas dadian, teli a capcik șia. Sapčuta sajlčo, ratkona auzilebeli. Sapčuta sajlčo, și are ești unikaluri personaj, hdebat mat. Sapčuta kavširi sagareu sakmeta ministris muadgile Serko Kautaradze. Serioșe Kautaradze, ești legendarul lui Adamian, bolșovismis istoria, și Stalinis ahalgazdobis megubari. Mere uprot snobili imit rom, ar beri am tare snobili aici, ce nici azi zis, da, brune, vei, da, ai, pare și n-ar beri nici azi, am să acum, seriozul lui Adamiane. Imit rom, ăsta e Stalinis erterti ișuiat, ea halgazdobi, stana, ese, muasere, romer, ca ar da horitez. Da, i cires ghi, i gidar, acu da mă ulot nelat, ca mă ulot, si hida da pirda, pe si hida lui Danișne, sagare, ministris, muadgine, te-am gândit, om am de es. Mana ma, Sergo dahta tic. E sarari ubral lambavi. Nimitorom Irani, e zgasa cu trebuie cu ana, meorem să plu, mi se droste, hravitare bai, e sendu ceavidne, dahte bai, hrako ana es. Iran rato ceadis, felisis dinamo, Iran și roi, că mi-am gămo angrios, da, ce nu s-a pciotă zala, da, ce nu. A ce nu, e zero e hoțe putin, nu a largindat pe tine, nimitorom. Meorem să plu, mi-l taisco, da, acum Churchill, Stalin, urte, este pe biasit, cu samo ca și reva. Ipicres, a fost globus, da, trebuie să rucă, asta e Iran, i-am gama uguzanit cu ala persa. Ca să fie zguada, a se rupt cu ala. Realitatea sună moge hmaro, nu e treaba. Magram, el te uți la uruba, Iran, și Iran, și Reza, șahi, are este ticat, și român, scada, trebuie să le bismere, mi-e pehlevi. Reza, pehlevi. Magram, teli Iranis rkinigza germanelebis khelshi rado, imtoro specialiste vego to germanelebi martaven, rats ram Iranis rkinigza, da germanelebi uqe natsistebi arian. Inglisis ukida to irti shemok. Sapchuto kavshiri da inglisi tsan koxtat shetsvirden. 41 tsatsva Iranshi rakvia. Didi jarebi idga am kveqnebis rakvia ikada. Ise rom Reza Shahi chamoagdes.
Şeni şüllü ikine bağlı. Muhammed Reza Pehlevi, Sakartoluş Berger'in amgopikatsiye suhataşırsa. Bak, ilk sinema İngilizce imperi, sapçta kavşırıya imperi arar. Sarı tavisu palerta, zile kavşırı zmuri gayetta. İngilizce imperi ya. Amdros, kuda. Ormuz da samtı, moga Teheran'ç konferansiye kovalam etsitir. Ayık çavidin Roosevelt'i, Churchill'i de Stalin. İs rogorç imperiuli premier ministri. İrekla, şahı, çoğeni dasmulu, yığatı, ozda etsiz, biçi bevri ordene. Nu, holo, beladıma tukaro, katsi suhali ya oruz. Romel kueganaşı çava, maspinzel moyna hulus. Ეს არის ქართული ფოლკლორის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ეპიზოდი რა ქვია. რო სტალინი წავიდა რეზა შაჰ 21 წლის ბიჭი, აი ჰა, დაღობის. სანახავად მასთან სასახლეში ვიზიტა. Თეირანის კონფერენციაზე ხა ნუ ეს საერთო პოლიტიკური ამბავი ვიცით, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ძალიან ბევრი ქართველი შინსაკომელი მონაწილეობდა დაცვაში. Şimdi sakın yok olur etsin ya eskoğu Stalin'in dostu kan erti ya milisya da uşuşruyba da kan kakopili ya. Ta akari soru ya sekir lege de kapitonun açı gibi ya meri generle milisiyiz kartolist da Grigol Karanac. Teli amkada tatsoy biti usaptoy biti mi şey videne sekir Teheranşi sasaklı sezoşi da gogo dadiz velosiped itira. Gogo dayına kaysene çamukta velosipedine moa gora ez velosipedine çamuarta Stalin's kere. Ne var o? İranis dedopali. Karakuy esari. Şahı hu ahalgazda. Gide upro ahalgazda çoğlu kaz. Esari Egyptis princesa Pavziya çınobili. Romelic omiro morça gashorda. Şahs. Kayık se Egyptes. Tad kvarot Eirani goyimo ba. Kairo. Multikulturul ya rağaca. Esari rogor gitkrat. Riz Vivien Lee da Dina Durbini da esari. Nasıl tipatara kogu. Ağabeyin Egyptol polkovniks, ager akhla gardaitsola 10 tseli ar ikneban, ha, bolomde Aleksandriaši tskhovrobda. Ragats ert-erti mzet unakhavi im drois msopliosi, nu, ragats saots. Garigeba iqo politikuri Reza Shahsanam gaagdebden, shul sherto soniti princesa, shit, shahs. Mere shevidren kha ik uqve, mere ritualebi atqdan da shevidren da shahi gamokhanda Stalinis, ken da dauchoka. Stalinმა წამოაყენა თორე იმას უნდა და ხელზე ყოცნა მოჰამედ რეზა პეხლევის რომ მე დაი მეგობარი იყო საბჭოთა კავშირის. ამაზე არის ბევრი მოგონებები ამ დაჩუქებებზე, არის ესეთი მითოლოგიური ამბავი რომ ვიღაცას თითქოს სტალინმა უთხრა ეს რომ დაენახა გიორგი სააკაძეს. Აქ ნამდვილი ის არის რომ გიორგი სააკაძე სტალინს ესიმპათიურებოდა, იმიტომ რომ ქართულ ისტორიკოსებთან შეხვედრებში და ამის დღიურები არსებობს ნიკოპერი ცენშუეს მას სტადებითად ახსენებს. Არის ალბანო ცუბიძის მოგონებაც რომ იქ იყო მიშა ჭიაურელი და მიშა მოუყვა მერე ნუ ალბათ წლების მერე ალბანო ცუბიძეს რომ ამარო დაიჩოქაო ბელადმა გამოიხედაო და ანუ მასაც მოხვდა მისი თვალი და აი ოთბილისელი ოხერი კინტოსის ჰქონდა რა შეხედე რა შეხედე რა გავაკეთე აი ეს რა ქვია ეს მოცემულობაა და 6 ამე 8 თვეა და თბილისის დინამო ჩავიდა იქ რა ქვია ასეთია ისტორია საერთოდ რა ნუ ფეხბურთი ცოტა პოლიტიკაც არის აქ მე დარწმუნებული ვარ რომ ბაქოსთან არაფრით არ წააგებდა თბილისის დინამო იმიტომ რომ უნდა წასულიყო იქ რომ წაიგო მაინც მოიგებდა რა ქვია აა ეს ესეთი ამბავია ეს მაგრამ კარგი ამბავია ქო ჩავიდნენ თეირანში ხე თეირანი რა გითხრათ ეს არ არის რა ქვია ბარეზი და სხვა რამე არა სხვა რამე აუყურებენ ჯალმები შტაპა მიქსია თეირან столица ირანა сюда для дружеских спортивных встреч приехали футболисты советской Грузии. Шахи პროდასავლური იყო მართან მერე და მერე ის გიხრეტა და მე მარცხენა სტუდენტებს და ერთხუებსაც უშენდა მაგრამ ნუ შაეს აღავნას და შახი და
Ჩვენი პირველი მეტოქია ირანის მეორე ნაკრები ამბობს. ახლა რაღაც რომბარებში ნახე რომ ნაკრები წერია, მაგრამ ესე უწერია მასას. უცნობ რა არის, ეს სხვაობა იმ ფეხბურთსა და ამ ფეხბურთს შორის. ისე თამაშობენ ამ თამაშს, არო ერთი ვარჯიში არ არის. და დააყავთ ერთი კვირა წინ და უკან მიღებები ამბებია. Mere საბჭოთა ემანეს საჩუმ გადაწყდა რომ კინოში წაგიყვანთ, მაგრამ კინო მთელი თეირანის კინოები გაფიცულია. ეს ეხა საბიჭები რომ ჩამოდე რა გაფიცულ. რაზნიშნავს გაფიცულ. კაიეთ. Mere ერთი კინო იპოვეს რომ მას თქვა რომ რა ხან საბჭოთა გუნდია ჩამე შემოუშვებ რაღაცა, მაგრამ კინოში შუქს ანთებდნენ რომ ცხელი ჩაი შემოედანათ ეს. ეს არის ეს სამყაროს შეცნობის ეს არის თავისებურ ძალიან მაგარი რამეები ამ წიგში რა სანსარ ეხა იქ თეატრი და ეს არა მაგრამ цирკი არის პოპულარული დაყავთ წინ და უკან цирკში დაყავთ იქ არის აი როგორც აქ იყო მაშინ პოპულარული და საერთოდ ძალოსანი კუპატაშვილი რომ აღმე სირთხამ და თავში რა ქვია უროებს და ასეთი ხალხი ნახეს მარტო გირებს კი არ წერენ თავზე უკაც რიყის ქვას დაადებენ და უროს ურტყამე რიყის ну რაღაც არის ესეთ სამყაროში არის რა რა ქვია ხო თბილისის დინამო რო არ მოგატყუოთ ეხა კი სპორტი ბას საერთოდ სანიმუშო ადამიანი იყო სპორტი იმიტომ იყო ამდენი ხანი და იმიტომ ყველა მაგისკენ გამოიხედავდა ხოლმე გაჭირვება რო იყო მთელი აი 17 წელიწადი აი გუნჩი რო იყო და მინდორზე რო იყო აი ვაგებ და გამოიხედავდნენ ბასასკენ საერთოდ თბილისის დინამო დამლევი და მხიარული გუნდია. კარგად რომ დალეს არევაც იცის, მაგრამ იქ არ არის ეს არაფერი და მე ჩვენ ვიცით რომ საზღვარგარეთ ვართ და საბჭოთა სპორტსმენის სახელი არ უნდა. უნდა პირველი თამაშია, უვარჯიშებელი გუნდი ერთი კვირა დაყავთ აკეთეთ. ხის შესანიშნაობები, სასახლე, შახები. Начало матча 2 часа. Жители Тегерана спешат на стадион, проявляя живой интерес к советской стране. Ко всему, что связано с ее жизнью. Именно потому сегодня любительный футбол оказалось больше, чем обычно. მინდორი არ უნახავთ ხალხი ერთი კვირა იქ არის ბურთი არ გაუღურებია ხალხით გაჭედილი ეს იშვიათი სანახაობაა იწყება თამაში პორიამ გაუგორა ანთაძე სანთაძე მეგრევე მარჯვენა ფრთაზე გაიოჯეჯო შეჯელა მოატყო ერთი კაცი გაუსრილა პანიკოს პანიკომა დამინახა რომ ბურთზე გავდივარ ბასა ესე წერს და მომცა კარგი პასი ბახ 1-0 ну ахаро შევხვდეს ახლა არიციანი მან თამაში და ну ფეხბურთი რა რა წამათიციანი მან არიცია პირველ ტაიმ 5-0 დავიდნენ გასახტეს არაფერი რთული აი არა მოვიდა საბჭოთა საელჩოს წარმომადგენელი ჩვენ ძალიან გახარებულები ვართ მაგრამ ეგება მეტი გოლი აღარ გაიტანო რატო ესაა ესეთ რატო ასირ გალპერინი მეკითხარ წინა ასირ გალპერინი მწვრთნელი ამ დროს ეს არის ქართულ ფეხბურთში განსაკუთრებული კაცი იმიტომ რომ ბავშვთა ასირ გალპერინს ჰქონდა საბჭოთა კავშირში ერთადერთი ბავშვთა საფეხბურთო სკოლა 20-იანი წლების შუიდან და აგერ სანამ ომი დაიწყებოდა რა ძალიან მნიშვნელოვანი კაცია ჩვენ ფეხბურთი ну ай агар გავიტანთ ეს არის რატო ის თო არა ჩვენ კი არ პერიკითო ჩვენ ვამაყობთ თქვენითო ბიჭებო რამე მაგრამ შემდეგი თამაში რო გაგვდოთ ეს ემთხეო შახის დამადების დღეს უთ ერთხელ დღესასწაულზე და შახი უნდა მოვიდეს თამაშზე და ახლა თქვენ თუ მოიგეთ აქ 17-0 შახი აღარ მოვა მიხდება რომ ეს არის და ნუ ეს რაღაცა იოლად ჩაუმთავრეს ეს თამაში მაგრამ დეინას მეორეთ ნაკლებით მოუგეს 2-0 რა. ნუ ერთ კვირაში კიდე მეორე თამა, არა, მაგრამ და ეს სრული ჭმევასმა აზიური როგორც არის ბიჭებო თქვენი ჭირი. მოვიდა ჟაღი. ეს დანიშეთი ამბებია მაგდოს მოედანზე ჩამოვიდა. მოიტანესო რა ქვია თაიგული რომელსაც დედამიწის ფორმა ჰქონდა და ჩვენ ეს ოკუპირებული ჟაღია რა. ჩამოდა ყველა სათდაოდ ხელი ჩამოვარდა. ეს იყო ასე რომ ვთქვათ პირველი გასვლა.
ეს დინამოზე ასეთი რა ხო და ეხა ჩვენ ვიცოდეთ რომ სამშვიდო კავშირთან ყოველად უცხოელს აზე არ შეგახვედრა უნდა იცოდნენ ეს ჯერ არ არის ჩამოყალიბებული 40-იან წლებია რა ქვია მანამდე მე გითხარით რომ პოლიტიკა იყო რომ ჩვენ მარტო მოყვარულებს და შევეთამაშებით რაღაც მაგრამ ისეთი დროა რომ ეს იცვლება ეს არის მოსასინჯი დინამო ირანში და რაღაცა მთავარი ტურნე და ბევრად რთული აქ მოსკოვის დინამოს ეს არის ადრე ეძახოდნენ ტრიუმფალურ დეხეძახიან ლეგენდარული იმიტომ რომ ხვდებიან რომ სისულელია რა ქვია რა მოსკოვის დინამოს წასვლა ინგლისში იქ კლუბები 4 კლუბთან თამაში შოტლანდი ერთი შოტლანდიის ერთი უელსის და ორი ლონდონის გუნდთან თამაში ეს არის საოცარი ისტორია, იმიტომ ეს გლასგო რეინჯერსთან 2-2, ჩელსისთან 3-3 და მოუგეს კარდიფ სიტის 10-1 ტრიუმფში ეს იგულისხმება. კარდიფ სიტი ეს არის როგორ ამ ამბებიდან 30 წლის მერე თბილისის დინამოს 3-0 გააგდო იქიდან. ეს ბოლოს 21 საუკუნის გუნდი უფრო პროფესიულად ესეთი გუნდი ხა უელსის მოკლედ არაფერი რა რო გითხრათ რა ეზოს გუნს მოუგეს 10-1 მაგრამ იყო დიადი თამაში როგორც აღწერდნენ საბჭოთა კავშირში ლონდონში არსენალთან რომელიც არის ლეგენდარული მოსკოვის დინამო არსენალი 4-3 თან არსენალს ხავდა დამატებული დიდი ფეხბურთი ნამდვილი ვარსკვლავი სტენლი მეტიუზე ეს ფრთა მარჯვენა ფრთა ეს არის პირველი ოქროს ბურთის მფლობელი რაც შემოიღეს ოქროს ბურთი კი იმაჟინ უკვე იყო გაიბებერ მაგრამ მიცეს როგორც დამსახურებას საბჭოთა კავშირში საგიწერებოდა რომ აი მაგათ მეტიუზი დაიმატეს მოსკოვის დინამო მაინც მოუგო ჩვენ ხო ესენი არ ვიცოდეთ კანდა ნახოთ ამაზე ინგლისში უამრავ მემუარებში ამ თამ ეს არის ლეგენდარული თამაში იმიტომ რომ ისეთი ნისლი იყო რომ უნდა შეეწყვიტათ და ნუ საჯმა არ ქნა საჯი ინგლისელი ამაზე არის ისეთი სასაცილო მოგონებები ამ თამაშზე რომელიც საბჭოთა კავშირში წარმოსახული იყო როგორც საბჭოთა აი ამ ფეხბურთის და დინამოს და ნკვდ-ის დიდი წარმა არა მეტიუზის მოგონებებში არის ეგეთი ეპიზოდი რომ არ მახსოვს ხემ თავდასხმის გვარი იმან მითხრაო რომ დამთავრდა ჯერ ვერ გაიგეს რომ დამთავრდა თამაში მეკარე 10 წუთი იმან მეკარე კიდე კარში იდგა იმიტომ რომ ისეთ ნისლი იყო და ავიწყდათ ის და იდგა და იდგა ეს თამაში ჩვენთან იყო როგორც თავარი იდეოლოგი საბჭოთა სპორტის უპირატესო 50 წლის განმავლობაში ამას ლაპარაკობ ხოდა ერთ მომენტში ფორვარდი ბიჭო არ ვიცი ორი გოლი გავიტანე მაგრამ რომელ კარში გავიტანე თუ ვიცოდე მე ვიყო უსინდის ეს არაფერი არ არის რაღაც მონაკვეთი თამაშის მოსკოვის დინამო იყვნენ 15 ფეხბურთში ხונה იყოს ანუ რომ ისულებოდნენ ის არ გადიოდა არსენალიდან ერთი ფეხბურთელი გააძევეს და არ გავიდა აი რაღაც კომედიით სავსე თამაში უბედურ ნისლში არცეთ მეკარეს არ დაუნახე არცეთი გოლი როგორ შევარდა მიდიოდა და კარებში უკვე ბურთი თუ არ კარებში ეს არ ყვაებოდნენ და აი იყოს ამაზე ლაპარაკი რომ როგორ მოსკოვის დინამო ინგლისს მოიარა და ეს დამახასიათებელია საერთოდ სტალინის ეპოქის მაშინ თან არ იყო ეს ტელევიზორი ამდენი ჟურნალი გაზეთი ფოტო ისა ესა და ეს დრამებს აღმოაჩენ ახლა როგორ საბჭოთა კავშირი იყო სხვათაშორის იზოლირებული ფერმა ისე იყო ინგლისი არ მონაწილეობდა მსოფლიო ჩემპიონატში თავი ზემოთ ეჭირა თუმცა ეოა ფიფას წევრი და იწვევდა ამ გუნდებს ან ეწვეოდა ნაკრებებს და დაამარცხებდა ეს საკლუბო იშიათი იყო რა აი ეს მოყვა თბილისის დინამოს იმას წასვლას თეირანში ბევრად სერიოზული ტესტი და ეს კვანყოფილია პარტია და მთავრობა ძალიან კვანყოფილია რომ აი კარდიფ სიტის მოუგეს 10-1 კარდიფ სიტი დღეს კაი გუნდია შედარებით კი გავარდნილია პრემიერ ლიგიდან რაღაცა მაგრამ ну კარდიფ სიტი რა გითხრათ რა თბილისის დინამო 70-იან წლებში წარიყო გუნდი რა ასე რომ ვთქვათ ისეთი რომ ან ძალა წინამდე გაიწ The inspired singing of Land of Our Fathers was the prelude to football's sensation of the year, the Russian Dynamo's 10-1 victory over Cardiff City. ამით რაღაც საბჭოთა კავშირი გავდა
ინგლისი, რომელიც უარსამობდა მსოფლიო ჩემპიონატებზე 1950 წლამდე და 50 წლამდე დაიწყო შერწყვენა და შერწყვენა მე დღემდე გრძელდება ეს. 1-2 ჩავარდნა ხოლმე. ეს იზოლაცია მიცის და საერთოდ ეს შერჩევა მეტოქის და ამაჩევა. მაგრამ ინგლისი უგებდა ყველას. საერთოდ ამ დროს ფეხბურთი არის ძალიან პოლიტიკური ხარ, მაგრამ ინგლისს მივადექია. 30 აი ეს ფაშიზმი რო იყო ჰიტლერი ხო აწვებოდა ძალიან ამ გერმანია რომ მაგარია, მაგრამ ფეხბურთს აქ უცნაური თვის, აი საბჭოთა კავშირმა ჰოკეი მოიგო, მთელი ზეოსტოს რო ასე დაყვავებული ორდენები. ფეხბურთი ერთხელ ევროპის თასმ ევროპის ჩემპიონი მოიგეს 1960 წელს, ხო? მესხმა ჩააწო და პანიძელიკმა გაიტან ასე შემდეგ. Точно, резко в руке. И понедельник головой забивает второй гол. Победители приветствуют Париж. საბჭოთა კავშირი ვერ აჩვენებდა მისი წყობის, რა ქვია, სრულ უპირატესობას ფეხბურთით, ხა. აჩვენებდა რაღაც თხილამურებით, რაღაც სირბილებით, იმეებით, აი ეს ოლიმპიური ოქროს ზოდები რო ეყარა, ეს ორდენები, აი ეს ამედლები, რა ქვია, ოქრო ყველაფერი, მაგრამ ფეხბურთით ვერ აჩვენებდა, რა ქვია. რა იყო ესეთი ანეკდოტი, პელეს კითხეს, რა თქმა უნდა ტყუილი. როდის გახდება საბჭოთა კავშირის მსოფლიო ჩემპიონი ფეხბურთში და როცა ბრაზილია ჰოკეიში. ეს ნუ ეს მოგონი საბჭოთა ანეკდოტი ხეპელ პელე მე მგონი ხოკეი არ იცოდა რა. ეს ხინულზე რასაც ამბობთ შაიბიან ჰოკეი. ესეთი მდგომარეობა 46 წელს ომი რომ მორჩა საბჭოთა კავშირი გახდა ფიფას წევრი. ეს ნიშნავს რომ შენ უკვე საერთაშორისო ფეხბურთს აღიარებ და რამაც ნაბიჯები და ნაბიჯები უნდა გადაიდგას რა. ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, საბჭოთა კავშირში ორი ჩემპიონატი მაინც გამოდაო, მსოფლიო ჩემპიონატი. ეს მაინც პროფესიონალები იყვნენ და თან არის წრფელი ამბავი, საერთოდ თავისი მედი არ აქვს. მაგრამ ის არის რა, იქ თამაშობენ ფულზე მოთამაშე ხალხი თამაშობს. ჩვენ ხო პატიოსანის აგერა ესე აქვე ბაბროვი არის ლეიტენანტი და მსახურობს და თავისუფალ დროს ეს ну бабро гениальный спортсмен იყო საერთოდ, მაგრამ მაгазиე არ არის ლაპარაკი. მაგრამ ну ეს მიდგომა ეს არის. საბჭოთა კავშირმა უფრო დაუმიზნა 51 წელს გახდა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრი და ოლიმპიადაზე არ შეიძლება პროფესიონალ მარტო მოყვარულები. ანუ სხვა ფეხბურთის გუნდების მუშამბი და გლეხები იქნებიან, რა ქვია, განსაკუთრებით კაპიტალისტური. უკვე სოციალისტური ეს არის, რა ქვია, სისტემა შექმნილი, ეს შეიშალა. და მსოფლიოში ყველაზე მაგარი გუნდია უნგრეთის ნაკრები, რომელიც სოციალისტური ქვეყანაა, აი ეს. Ну, უნგრეთს არ შეხებიან პირდაპირ მარტო ამ ხანაგურებში, მაგრამ და დაგეგმეს ოლიმპიადა, მაგრამ ეს 5 წლის მერე ხდებოდა, ეს აქ ამაში ბასა მონაწილეობს. ეს არის საინტერესო, ეს რა ქვია. იქ თავს რო იმართლებდნენ იქ რა ქვია, ცეკაში და კრემში ძახოდნენ, რომ ავტოჭკუასელმა აცილაო. მერე უკვე უბედურება რომ მოხდა, ურემი რომ გადაფრუტა. ეს იგის ოლიმპიადაზე. ის ქართველი შემოვიყვანეთ და იმან აცილაო. თორე ესე ჩვენ მაგრებ. Ну ეგ სხვა ისტორიაა კი. მაგრამ ეს ჯერ არის აი უყურეთ ეს ტურნე მოთავდა და მერე ომი დამთავრდა, განახლდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი, გაიგეთ? ხალხი დაბრუნდა სტადიონზე თბილისში, რაღაც, მაგრამ უკვე შექმნილია სოციალისტური სამყარო, ხა საბჭოთა კავშირი და მონღოლეთი აღარ არის მარტო და აი ჩინეთში ომია მაო ძედუნმა ხალხი ჩამოიტანა ერთი ვაგონი, ყველაფერი ეს ხდე, ხო სიჩუანურში ხალხი ჩამოუტანა სტალინს და იმან მასკვერეკას ჩააყრევინა და იმან იმიტომ ჩამოატანა თურმე ეს არაბერებს მამაკაცობას სასარგებლო. Ну, ეს ხდება 58-9 წელი თუ როცა არის, ამის მაორო იყო იქ ცხოვრობდა კონსევაში და დიდად არ ელაპარაკა, ამნაირი მასპინძელი არ ელაპარაკებდა. არა დიდხანს ყავდა ხო და თბილისის დინამოს უწია მეორე ტურნე. სოციალისტურ რუმინეთში. და ეს მე მოყვეთ და გავაგზავნოთ როგორც.